ყველაზე რთული არ არის ის, რაც თავს გადაგხდებათ. ყველაზე რთულია იმის ახსნა, რასაც ვეღარავინ გრძნობს. და სწორედ ამიტომ არასოდეს აუხსნათ არავის არაფერი, იმიტომ რომ სული ყოველთვის უფრო ღრმაა, ვიდრე სხვისი ყურებია. იმიტომ რომ სიტყვები ხანდახან ამცირებენ იმას, რაც უსასრულოა. იმიტომ რომ ის, ვინც გრძნობს, ახსნას არ საჭიროებს. ვინც ვერ გრძნობს, სიტყვებითაც ვერ მიხვდება. იმიტომ რომ ბედნიერება არ ითხოვს მტკიცებულებას. ის უბრალოდ ჩანს. იმიტომ რომ ტკივილს ახსნა კი არა, განცდა სჭირდება. იმიტომ რომ ის, ვინც ვერ ხედავს თქვენს ტკივილს, ვერასოდეს დაინახავს თქვენს ახსნასაც. იმიტომ რომ სიყვარული ახსნას კი არა, არსებობას ითხოვს. არასოდეს არავის აუხსნათ არაფერი. ყველაზე ძლიერი სიმართლე თვალებში იკითხება და არა ენაზე. იმიტომ რომ ყოველი ახსნა ღალატია საკუთარი გულისთვის. და იმიტომ რომ სიჩუმეში რჩება ყველაზე წმინდა ფორმა თქვენი სიმართლის. არასოდეს აუხსნათ არავის არაფერი. ვინც შენია, ის ყოველთვის გიგრძნობს სიტყვების გარეშეც. ყველა დანარჩენს კი, რაც არ უნდა აუხსნა, უკვე დაკარგული აქვს შენი გულის გასაღები..